გიგაბოკერია, რომელიც ახლა ჩვენი სტუმარია, მასთან დავიწყებთ საუბარს პირველ რიგში გივი თარგამაძის кейსით და პირადად თქვენი აღქმები რა არის, მოლოდინები რა არის და გაგვიზიარეთ თქვენი პოზიცია. უშუალოდ კონკრეტულად გივი თარგამაძეს საღამოშილების მე მგონი აქ არანაირი მოულოდნელობის ეფექტი აღარ ექნება პოლიტიკოსების წინააღმდეგ რეპრესიებს. და კიდევ ერთი პოლიტპატიმარი იქნება, როცა გივი თარგამაძეს დააკავებენ. ეს რეალობა დადგა იმ მომენტიდან, როცა ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ეს კომისია გამოყენებული ყოფილიყო ჯერ პირველ რიგში პროპაგანდისთვის და შემდეგ ამ პროპაგანდის გასამყარებლად პოლიტიკური რეპრესიებისთვის, პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. ეს სურათი ნათელი იყო ჩვენ თემაზე ვისაუბრეთ მაშინ. ესაც მოგვიწევს და არაფერი არ შეცვლა ამ თვალსაზრისით და ჩვენი საზოგადოების პასუხი ამაზე უნდა იყოს დემონსტრირება იმისი, რომ ამითი ისინი ვერ შეაჩერებენ პროტესტს. თუ რა ამისთვის აკეთებენ ამას, მათი ამოცანაა საზოგადოების გატეხვა, ხო? ან მთლიანად ამ კამპანიის ამოცანა დღიდან იმ განცხადებისა, რომელიც ივანიშვილის ამ პოლიტიკურმა ანარაობამ გააკეთა ყობახიძემ არჩევნების შემდეგ დასალურ კურსზე, ანუ სახელმწიფოებრიობაზე და დამოუკიდებლობაზე უარის თქმის და რუსეთის ვასალობასთან შეგუების თაობაზე, ეს განცხადებას დროს მთელი მოვლენები, რაც ამას მოყვა, რუსული კანონიც იქამდე, გარდა იმისა, რომ ინსტრუმენტებია ფორმალურად რეპრესიების გასამარტივებლად, თავარი ამოცანა არის საზოგადოების ნების გატეხვა, ამიტომ ის რა ამოცანაც აქვს ჩვენს ტერს, ჩვენს მოწინააღმდეგეს, საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლების ტერს, ჩვენს მოწინააღმდეგეს, იქ არ უნდა მივიცეთ წარმატების შესაძლებლობა, მათ ჯერჯერობით სანამ აქვს ძალაუფლება შეუძლიათ რომ დაიჭირონ ადამიანები, ჩვენ გვყავს 60-ზე მეტი პოლიტიკური პატიმარი, აქტიური მოქალაქეები, მათ შორის ბევრი ახალგაზრდა, ვინც დაიჭირეს და მრავალწლიანი პატიმრობა ემუქრებათ, ნაწილს უკვე მიუსაჯეს და ჩვენი ამოცანაა, რომ ეს პატიმრობა არ გაატარონ ციხეში, თუ იქამდე ეს რეჟიმი იყოს დამარცხებული და გვყავს უკვე წყება პოლიტიკური ფიგურების, მათ შორის აქტიურ პოლიტიკაში მყოფები, რომლებიც ამ ყოფის მეშვეობით არიან ციხეში. გივი თარგამაძე ირაკლი ოქროაშვილის ჩათვლით მე-9 იქნება, რომელიც ბოლო თვენახევარში დააკავეს და პატრონ გიგა ვიდრე გაგრძელებს საუბარს დაიბარებენ და ვინც გივი თარგამაძეზე მინდა კითხოთ, შესაძლოა დღეს თქვენი ურთიერთობები არ იყოს იდეალური, არ ვიცი რა. მაგრამ პირადად მისთვის, როგორც ყოფილი თანაგუნდელისთვის, რა გაქვთ სათქმელი დღეს? სიმყარე ყველა ადამიანს, ყველა პოლიტპატიმარს თავისუფლება და სოლიდარობა და გივისაც მათ შორის რა თქმა უნდა. აქ პირადი ურთიერთობების საფრთხე არ არის. ეს ექსოშოც ხშირად ერევათ ხოლმე ადამიანებს, გონიათ რომ როცა ადამიანები საუბრობენ ამ უზარმაზარ გამოწვევაზე, რასაც პოლიტიკური დევნა ქვია, რომ აქ ტესტი არის ვინ მოწონს ან ვის როგორი ურთიერთობა აქვს, თქვენც ახსენეთ ახლა როგორი ურთიერთობა გაქვთ, ეს საერთოდ არ არის რელევანტური საკითხი. პრობლემა მდგომარეობს იმაში, როდესაც რეჟიმი ძალაუფლების შენარჩუნების თავარ შესაძლოა ერთადერთ ინსტრუმენტად რეპრესიებს ასახელებს პროპაგანდასთან იყენებს პროპაგანდასთან ერთად ეს ცალკე აღებულიც კი საგანგაშო სიმპტომია. უბრალოდ აქ საქმე იმაში, რომ ივანიშვილის რეჟიმი კიდევ უფრო დიდ რამეს ემუქრება, ვიდრე პოლიტიკური დევნის უზარმაზარი პრობლემა, ანუ მთლიანად სახელმწიფოებრიობას და დამოუკიდებლობას. პაკეტში არის ეს ყველაფერი. ამიტომ გივი თარგამაძე იქნება ეს ირაკლი ოქროაშვილი თუ ნებისმიერ სხვა ფიგურა იქამდე ვინც დააკავეს გაფარიძეები მოდგახარია სოციალ-გახარის ამბობ მაჩვენა რომ კომისიას მისვლა არ მისვლაშიც არ არის საქმე ხო ანუ ზოგადი კურსი აქვს რომ რაშიც ხედავენ უზარმაზარ პრობლემას და მე ამაზე მინდოდა რეაგირება თქვენ ბელორუსზე საუბრობდით რომ ივანიშვილის რეჟიმს ჯერ აქ ძალაუფლება მყარად უჭირავს ამ მომენტში ხელში მაგრამ აქ უზარმაზარი პრობლემა ქართულ საზოგადოებასთან ეს ძალიან აწუხებს მორალური იზოლაცია ქვეყნის შიგნით ის რომ პროტესტი გრძელდება შეიძლება არ არის აქტიური ფაზა მაგრამ აშკარაა რომ ეს ბრაზილიის დამოკიდებულება არსად არ წასულა და ყოველ საღამოს ხალხი იკრიბება და არის მსვლელობები აქციები ახლა კიდევ ჯგუფს აქვს დაანონსებული დიდი აქცია ბევრი იქნება ესეთი დია 29-ში და უბრალოდ ამით თავის დამშვიდობა კი არ მინან შემსუბუქება კი არ მინან მდგომარეობა არის ძალიან სახიბათო და დამძიმე ჩვენი ქვეყნისთვის მაგრამ ამ რეჟიმის მდგომარეობა ძალიან მძიმეა და ამიტომ მიმართავენ ამ რეპრესიებს მათი ამოცანა ამ შემთხვევაში რომელიმე პოლიტიკოსის როლს კი არ ვამცრობ ეს საფრთხეში არ არის ცალკეული პოლიტიკოსების დაჭერა კი არ არის როგორც ასეთი იმიტომ თქვენ ნახავთ რომ იქ ვიღაცა აქტიურ პოლიტიკაშია ვიღაცა არა არის ზოგადად ამ გზავნილის გაკეთება რომ წინააღმდეგობა იქნას გატეხილი იმიტომ რომ ამაში ხედავენ და ამ შემთხვევაში სწორად ხედავენ საფრთხეს მათი რეჟიმისთვის ძალიან გავლენიანმა სენატორებმა ლუკაშენკოს რეჟიმს შეადარეს უკვე ოლიგარქის რეჟიმი და ცხადია ამაზეც ვისაუბრებთ თქვენთან მაგრამ ერთი ბანალური კითხვა უნდა დაგისვათ რომელსაც აქტუალობა არ დაუკარგავს თქვენ რატომ არ გიბარებენ თუ ამოხსენით ეს რაიმე ახსნა თუ უყოვეთ ამაზე გკითხეთ ერთხელ მაგრამ ერთხელ ბევრჯერ ვისაუბრე ამ თემაზე მაგრამ ბუნებრივია ეს კითხვა არ არის არალოგიკური ჟურნალისტის მხრიდან არანაირი ახალი პასუხი არ მაქვს უბრალოდ ახალი
აბსურდული განვითარება შეიძინა თავისთავად ამ ვითარებამ, რომ მე პატიჟება ქალბატონი წულუკიანი. მოდით მოვასწრებინოთ მაყურებელს ეს ეპიზოდი. ხო, თვითონ ეს ფორმატიც არის. თვითონ უნდა მომზადდეს. საზოგადოებრივ მაუწყებელში ერთ გადაცემაში იყო სტუმრად და ეს ეპიზოდი მოვასწრებინოთ მაყურებელს, რადგან ახსენეთ ჩვენს მქონდა მზად ეს ვიდეო ვნახოთ. მე წავიკითხე მხოლოდ და ხილვა სხვა ეფექტია. შეგვიძლია მოვუსმინოთ მაშინ ერთი. როდესაც ბოჭორიშვილი მოდის და ამბობს, რომ როდესაც მე მუშაობდი ბრიუსელში, საელჩოში და მებარა და პასუხისმგებელი პირი ვიყავი უვიზო მიმოსვლის რეჟიმის ფაილზე, თბილისიდან ჩვენ ჩავდიოდით და მუშაობდით ამაზე და ბოკერია იქ დადიოდა და ამის წინამდე მუშაობთ. მარტო ეს არ არის ბოკერიას ცოდვა, რა თქმა უნდა. ეს უკვე მტკიცებულებაა. თუ ბოკერიას აქვს სურვილი რომ ჩამოვიდეს და მოვიდეს და ეს უარყოს, ჩვენი კარი ღიაა, მაგრამ ჩვენ იმ მოკლე დროში რაც დარჩა, ამათი დეფილე კი არ გვაინტერესებს კომისიის წინაშე. ჩვენ გვაინტერესებს ფაქტები, რაც შეიძლება ვერ მოვიძიოთ ან არ ვიცოდეთ. ბატონო გიგა, ამავე ინტერვიუში წულუკიანი, როცა კითხეს მას, რატომ არ იბარებენ კომისიაზე სააკაშვილს ბოკერიას, განმარტა მან, რომ თქვენ წინააღმდეგ ისედაც არსებობს ბევრი მტკიცებულება, ვიდეო, აუდიო მასალა დაიდება დასკვნა, ძალიან გასაგებიანით დავწერთ ყველაფერსო და მე უკვე რაღაცნაირად ამ შედეგებს დაველოდოთ. ანუ მე განცდა და გამიჩნდა, რომ დაბარების გარეშეც თქვენ იქნებით სამიზნე, ამბობს, რომ მტკიცებულებები არსებობს კონკრეტულიო. შეიძლება და არ ვიცი და უბრალოდ იცი ეხლა მას რო უსმენ. ახსენე დეფილე არ გვინდა რომ იყოსო. ჯერ დეფილე უნდა იყოს, მე არ ვაპირებ არსად მისვლას. ხო, ანუ ექსაფრთხე ექსაფრთხეაო თუ რა მის ხო და გავიგე დაბარების შემთხვევაში არ ვაპირებ მისვლას. შემინებით თუ უნდა მოვიდეს. მე ვფიქრობ, გავიმეორო, მე არ ვიცნობ ნორმალურ ადამიანს, რომელსაც ამ სიძულვილის შავრაზმელობის და ღალატის ელექსირთან რამე შეხება შეიძლება მოუნდეს თავისი ნებით და წულაკენ წარმოადეს. ეგეთი ადამიანი არ არსებობს ნორმალური. ხო, დებატები თუ უნდა და მე ადრეც თქვი, როცა პარლამენტში ვიყავი, ცოტა სხვა ეპოქა იყო მაშინ. ეპოქა რა, ტენდენცია იგივე იყო, მაგრამ ჯერ გადალახული არ ქონათ ყველა ზღვარი და იქ პოლიტიკური დებატები არსებობდა პარლამენტში მიმდინარეობდა და ყოველთვის თავს არიდებდა ინტერაქტიულ დებატებს. ჩვენ მაშინ ჯერ კიდე პროცედურა იყო, მთავრობა ახალი მთავრობა მტკიცდებოდა, ინტერაქტიული დებატები ქონა ფრაქციაში და ხმა არ მოუღია იქ. თუ ჩემთან დებატები უნდა და ეს რაღაცა მის ეგოს რამეს მატებდა, იქ უნდა გამოიყენებენ ეს შანსი. ეხლა ამ სამარცხვინო მოღალატეობრივ პოლიტიკური რეპრესიებისთვის და საზოგადოების შესწრომის შესაყვანად გამართულ სპექტაკლში, რა თქმა უნდა, რომ გადაიფიქროს და ესეც შეიძლება მოხდეს და ხვალ მაინც დამიბაროს, რა თქმა უნდა, არ მიიღო მონაწილეობა. დაბარების გარეშე შეიძლება იყოს საბოლოოდ ამ კომისიის რაღაც საბოლოო დოკუმენტის შინაარსიდან გამომდინარე სამიზნე და საპატიმროში პროპაგანდის ხო რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად აი დეტალებში რო შევიდეთ, მართლა არ ვიცი და ყოველგვარი ყალბით ამდაბლობის გარეშე ან კიდევ ერთხელ სხვა რეპრესიების მსხვერპლთა დამცირების გარეშე მინდა თქვა, რომ ამას არანაირი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ანუ მართლა არ ვიცი ხა კამათელი რო ისრულო როგორ დაждდება, როგორ გადაწყვეტენ, რა ფაქტორები იქნება, რა შეთქმულების თეორიები აქვს თავში ამის ვისი პოლიტიკური არარაობაც ეს არის ივანიშვილი, ან ვის თulis მნიშვნელოვნად და ვის აღარ თulis. ამ სპეკულაციაში შესვლა არაფერს არ მოგვიტანს. თავარი საკითხი არის ის, რომ ჩვენ გვჭირდება, რომ ამ ამბავს დაუპირისპიროთ ზუსტად ის რის გასანეტრებელადაც ამას აკეთებენ. ანუ მათი ის ნერვოზი, რომელშიც ეს რეჟიმი იმყოფება, თქვენ კორუფციასთან ბრძოლა ახსენეთ და ის ამბები რაც ხდება, ისე მე არაფერი შეთქმულების თეორია არ მაქვს, არც ჩიტები მყავს რომ ამბები მომიტანონ რამე დამატებითი, მაგრამ შემიძლია უბრალოდ საჯაროდ რაც ვიცით იქონაზე ლოგიკურად თქვა, ეს ყველაფერი აჩვენებს იმ დაძაბულობას, რაც შიგნით აქვს. ხო, რა თქმა უნდა, ახლა შიგნით ფრაქციული ბრძოლა ყველა ავტორიტარულ რეჟიმს და დიქტატურის შიგნითაც კი ხდება ხოლმე, რა ფორმითაც ახლა ხდება, რაც ხდება მათ მხარდამჭერ მაგალითად ბიზნესმენებს შორის და ეს ამბები გამოდის ხო გარედან, რომ ამ ვითარების და ამ კურსის შენარჩუნებას, აი ამ მიმართულების შეუძლებელი არის. ანუ ეს რეჟიმი არის თვითონ ქვეყნის დესტაბილიზაციის, არეულობის, მშვიდობის და სამოქალაქო მშვიდობის და უსაფრთხოების დარღვევის წყარო. და ჩვენი ამოცანაა, რომ ეს რაც შეიძლება მეტ მოქალაქემდე მივიტანოთ, ხო, იმიტომ რომ ანუ იმათაც კი ვინც არიზიარებს ჩემ შეხედულებებს ამ რეჟიმზე, ან ალტერნატივის არ ჯერა, ან იძახის რომ ესენი ცუდები არიან, მაგრამ აი სხვა რა უნდა იყოს. ყველას უნდა გავაგებინოთ ეს ჭეშმარიტება, რომ ეს სამართლიანო კომისია, ყველა ეს ამაზრზენი რეპრესია, ახალგაზრდა ადამიანები რომ წლები მიუსაჯეს, ეს სამართლიანო აბსურდული საკანონმდებლო ცვლილებები რომ გაიმართონ რეპრესიები. ეს ყველაფერი არის სიმპტომები ღრმა დაავადების, რომ ამ კაცს და მის ამ არარაობებს არ შეუძლიათ ამ კურსით ქვეყანა რო სამშვიდობოს გაიყვანო და ვისაც აღელვებს ქვეყანაში სიმშვიდო გინდა ხო ბიზნეს განსაკუთრებით უნდა ხო და სხვა მოქალაქეებსაც ვინცაც ჩემსავით გაბრაზებული არ არის ამ რეჟიმზე რომ იცი რა აი გვეშინი არეულობის და სიმშვიდე ეს ხელისუფლებაა წყარო
ამ ყველაფერს და ჩვენ უნდა გავიხსენოთ, სულ უნდა გავახსენოთ ადამიანებს, რომ ყველა ეტაპზე დაძაბულობას ივანიშვილი ქმნიდა. იმიტომ რომ ხედავდა რომ საზოგადოება რა ყავს გატეხილი. ყველა ეტაპზე, ხო აი რომ არჩევნები მოიგო, პროტესტი არ შედგა და მე გამოიყვანა კობახიძე და ეს განცხადება გააკეთა. იქამდე მიშელის შეთანხმება დაარღვია, რომელზეც მე სკეპტიკური ვიყავი და არაფერი განსაკუთრებული მე შეერღო, მაგრამ მაინც დემონსტრატიულად დაარღვია. კანდიდატის სტატუსი რომ იცეს, მეორჯერ შემოიტანა რუსული კანონი, ხო? ანუ დავაკვირდეთ მას მოქმედებს, მას აწუხებს ის, რომ ეს ქვეყანა, დიახ, საზოგადოება არ არის იმ მდგომარეობაში, რაც ბელორუსში არის. მთელი პატივისცემით ბელორუსის ხალხს მიერ და უნდა რომ ამას მიაღწიოს. ეს სხვა შორის ეხმიანება თქვენ რა განცხადებას გაიხსენეთ სენატორ ვიკერის განცხადებაც იყო ძველი საქართველოს მეგობარი და მხარდამჭერი არის, ვინც ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე გახდა ცოტახნის წინ და სხვაებიც. ხო, ბუნებრივად დისტანციდან სწორია შეფასება, რომ კურსი იგივეა. მაგრამ ჩვენ არაფერს არ მოგხსენს. მაგაზე ბევრი კამათი. რამდენად ვარ ბელორუსი თუ არ ვარ ბელორუსი. თავარი არის ის, რომ არ უნდა გავხდეთ და იმისთვის რომ არ გავხდეთ, ამ რეპრესიებს უნდა უპასუხოთ პროტესტის გაგრძელებით. ბევრ მოქალაქეზე გადადებით ამ სიმართლის, რომ ხალხო, ვისაც გინდათ მშვიდობა, ვისაც გინდათ რომ არეულობა არ იყოს, ვისაც გინდათ რომ არ იყოს ხიფათი ამ ქვეყანაში და შარი, უზარმაზარი, ჩვენი სახელმწიფოებრივისთვის შიგნით ხალხს შორის დაპირისპირება ერთადერთი გამოსავალია ამ რეჟიმის შეცვლა. და წყარო დესტაბილიზაცია არის თვითონ პერსონალურად ივანიშვილის ყველა მისი პოლიტიკური არაობა. მესმის რომ სტულპენზე საუბარი სასიამოვნო არ არის. არა, ანუ არც ერთ თემა არ არის სასიამოვნო. რომ ამოვწუროთ საბოლოოდ, ანუ რადგან ახსენა მან ასეთ ამტკიცებითში რომ არსებობს ვიდეო, აუდიო მტკიცებულებები ისედაცო. მოდით ესე შევაბრუნოთ კითხვა ამ მტკიცებულში რა შეიძლება არსებობდეს ან რომ არსებობდეს 12-13 წელი თქვენი დაკავება არ უნდათ? ხო, ნუ რა გითხრათ, რით გაგახაროთ? ანუ მეც ვცდილობ რომ ამოვხსნა. ეს კომისია სპეკულაცია, მაგრამ მეორე მხრივ კონსპირაციებიც არის ამ თემაზე. სპეკულაცია კი არ არის, არის პროპაგანდის და რეპრესიის ინსტრუმენტი. ხო, რომელიც კონსპირაციებს ქმნის საზოგადოებაში, მათ შორის თქვენი პერსონის. რა თქმა უნდა და სამწუხაროდ ეს თემა ამ კომისიამდეც ჩვენი პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრის ერთ ნაწილისგან, ხო, ყოფილი თანაგუნდელებისგან აქტიური თემა იყო, რაც ჩემი აზრით ძალიან საზიანო იყო, არა იმიტომ რომ მე მეხებოდა მხოლოდ, არამედ ზოგადად ცილისწამების და უბრალოდ ალახისროლის სტანდარტის დაწესების პროცესს ეგ არის პოლიტიკური კოდსობა. ამ კომისიამდეც იყო ეს ბრალდებები, რომ სანამ არ დაგიჭერენ, ანუ ვინც სანამ არ დაიჭერდნენ, ისინი უნდა ეჭვიტანილი ყოფილიყვნენ. თუ დაიჭერენ, მე ეს ეჭვი გაიფანტებოდა. ეს აბსურდია, ხო, არ შეიძლება ადამიანის რეპუტაცია დამოკიდებული იყოს რეპრესიული რეჟიმის ქმედებებზე. ანუ შენზე კი არა, მის ქმედებებზე. ამიტომ ახალი ეგრეთ წოდებული კანონით თქვენ რომ მოგინდეთ სიმართლის დამტკიცება, თქვენ უნდა იჩივლოთ და თქვენ აქეთ უნდა წარადგინოთ მტკიცებულებები, რომ არ არსებობს მტკიცებულებები თქვენ დაგდეთ. ცილისწამებაზე პირიქით ქნეს. ცილისწამებაზე ვინც შივის, რა თქმა უნდა, სინამდვილეში. ხო, ანუ თქვენ ცხოვრებაში მათ კი არ შეეხებათ ეს კრიტიკოსების მიმართ გააკეთეს ის კანონი, რომელიც ჩემი აზრით მიკერძებული ვარ, რომ ავტორი ვიყავი და ინიციატორი. ხო, აი ეს უნდა გკითხოთ დღეს გახსენათ მათიკაშვილს. გაიმარტი. ხო, ამ ცვლილებებს ბოკერი არამიშვილის მიღებული ცვლილებები იყო და ხარვეზები ქონდა შიგნით, რა ხარვეზები გაგისწორეთ. ხარვეზი იყო ის, რომ საქართველოში მიუხედავად რომ ბევრი პრობლემა იყო წინა ხელისუფლების დროს მძიმე მათ შორის. ბალანსი იყო ტელევიზიების სატელევიზიო სივრცეში განსაკუთრებით პლურალიზმის თვალსაზრისით საკანონმდებლო ნორმები პოლიტიკური ოპონენტების და კრიტიკოსების დასაცავად ხელისუფლების, მათ ჟურნალისტების არ ნებისმიერის იყო უმაღლეს დონეზე, ანუ ჩვენ ავირჩიეთ ის გზა, რაც აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს თავის დროზე პირველი შესწორების, არა ისეთი როგორც ევროპის კონტინენტური ზოგიერთ ქვეყანას აქვს, სადაც უფრო მარტივია ხელისუფლებისთვის განსაკუთრებით ან პოლიტიკოსებისთვის და ნებისმიერ ადამიანისთვის უჩივლოს კრიტიკოს. შეურაცხყოფა და შეფასებისმჟელობა დაცულია და ამას ყველაფერს იმარტივებენ. და თან სიგნალს აგზავნიან, რომ აი ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია, ყველა გზას მოვიწმინდავთ, რომ კრიტიკისთვის ჩაგახშოთ, დაგიჭიროთ, დაგაჯარიმოთ და კიდევ ერთხელ ამაზე პასუხი უნდა იყოს ამის მიუხედავად გაგრძელება იმისი, რასაც საზოგადოება აკეთებს. კრიტიკაც, შეფასებაც, რაც მათ შეურაცხყოფად მიაჩნიათ, თუმცა რაც სიმართლეა, რომ მოღალატეები არიან და აი რაზეც დააჯარიმეს ხალხია, არა კაცები და არა ქალები არიან, ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, არა გენდერულად, ხო? ამ შეფასებების ჯიუტად გაგრძელება და კიდევ ერთხელ მეორე ბოდიში რომ შეიძლება რომელიმე დეტექტივის ის და გშიფრავთ. არ არის გამორიცხული და ამიტომ ოღონდ ეს უნდა იყოს ყოვლის მომცველი, ანუ ეს არ უნდა იყოს პოლიტიკოსების, ცალკეული ჟურნალისტების არჩევანი და არც არის საზოგადოების დიდი ნაწილის და ამ რეჟიმის რღვევას გამოიწვევს ის, როცა ნათელი გახდება საბოლოოდ, რომ ამ მეთოდებით ვერ აჩერებ ამ
მოძრაობას ამ პროტესტს და როცა ეს პროტესტი გახდება კიდევ უფრო ყოვლის მომცველი. სხვა ინსტრუმენტი ავტორიტარიზმის და დიქტატურის წინააღმდეგ არ არსებობს გარდა საზოგადოების დიდი ნაწილის მიერ უარყოფის და აქტიური დაპირისპირებისა. სხვა ამბავია რომ შემდეგ ამ დაპირისპირებას რეჟიმი თუ ბოლომდე შეტოპავს შეიძლება მოყვეს კიდევ უფრო სარისკო სცენარები. ოღონდ ეს ჩვენ შემთხვევაში მე მგონია რომ ჩვენ თუ მაინც მაგალითი უნდა ავიღოთ ჩვენი ისტორიიდანაც 2003 წელი არ არის თლათ იდენტური ვითარება. მაგრამ აი სომხეთში რაც მოხდა ხო? როდესაც იყო რეჟიმი, რომელსაც მყარად ქონა ძალაუფლება ხელში და იყო მთელი ტალღები პროტესტის და ამ პროტესტის ტალღებს ზალადობით და რეპრესიით გაუძლო, მაგრამ მე იმდენად ყოვლის მომცველი გახდა პროტესტი დედაქალაქში და არა მარტო. რეპრესიული აპარატი აღარ იყო ამ ამბავს, მაგრამ იმისთვის რომ ამას მივახციოთ, ჯერ მთავარია რომ ამ რეპრესიების გამო სასოწარკვეთაში არ ჩავარდეს აქტიური ნაწილი. ისე არ მინდა რომ როცა 8 პოლიტიკური ლიდერი ირაკლი ოქროაშვილის ჩართვით ციხეშია და ხო მაგას გეუბნებით ანუ და ამიტომ უნდა შევწყვიტოთ პროტესტი. არა უნდა შევწყვიტოთ. ეს ვინ უნდა შექმნას ეს გარემო, რაზეც საზოგადოებამ ეს პროტესტი არასოდეს არ იყო პოლიტიკური პარტიების მიერ წაყვანილი, ამის თავის მინუსები ქონა სერიოზული, მაგრამ ეს არის რეალობა და ამიტომ არ უნდა მივიცეთ საშუალება, რომ პოლიტიკური რეპრესიები პოლიტიკოსების წინააღმდეგ ან ნებისმიერ ადამიანის წინააღმდეგ გახდეს წყარო სასოწარკვეთის. იმიტომ რომ ეგ არის მათი ამოცანა. ანუ ისე არ მინდა გამომივიდეს არც ერთი უკიდურესობიდან მეორეში რომ გადავარდეს. ეს რა ნორმალური ანუ თქვა ეს არაუშავს გუგზეც ვეღარ დაწერვე. არაუშავს თქო მაგას კი არ უძახი. ანუ უნდა შეფასდეს. ოღონდ თავარია რომ აქედან დასკვნა რომ დავიღუპეთ და ბელორუსი ვართ უკვე არაფერს მომტანი არ არის. ანუ ჯერ ერთი არ ვეთანხმები რომ ესეა ვითარება, რომ ჩვენ საზოგადოება იმ ხარისხით არის დათრგუნული ისე ტელეპათიისთან ბელორუსი ხალხის მიმართ, მაგრამ იქ საფრთხის სისტემა საერთოდ რღვევარს განუცდია. ანუ მთლიან შენარჩუნება მოხდა და ჯერ ვერც გაარღვია ხალხმა. საქართველოში საზოგადოება ბევრად უფრო წინ იყო ამ თვალსაზრისით წასული და ეს რეჟიმი არის საფრთხე რომ უნდა რომ დაგვაბრუნოს უკან. მაგრამ თავი დავანებოთ რომც ესე იყოს და მე ვცდებოდე ალტერნატივა პროტესტის გაგრძელებას და მიუხედავად რეპრესიებისა გზავნილის გამყარებას და არა დათმობას არ გააჩნია. რა ალტერნატივა გვაქვს რომ? ამიტომ მთელი ეს პროპაგანდა, რომელიც აქვს რეჟიმს, რომ აი ამ კიდე ერთმა მთავარმა არარაობამ კიდე ერთმა პოლიტიკურად ამაზრზენმა ფიგურამ თქვა რომ თუ არ აღიარებთ ლეგიტიმურობას დაგიჭერთ. ხო, არ ვაღიარებთ ლეგიტიმურობას, არც ამ კურსის შეგუებას რომ ვასალი უნდა ვიყოთ რუსეთის და სახელმწიფოებრივ კონდეს არ ვიღებთ საზოგადოება და ვაგზავნებთ პროტესტს ქუჩაში, ვაგზავნებთ მათ მორალურ იზოლაციას, ვაგზავნებთ ჩვენ პარტნიორებთან საერთაშორისოსთან მუშაობას, რომ ისინი იყვნენ სამიზნედ ამოღებული. მთელი ეს პაკეტი რაც არის ჩვენს ხელთ რა ინსტრუმენტებიც გვაქვს, უნდა გავაგრძელოთ და გავაფართოვოთ. ამას ალტერნატივა არ გააჩნია. მე ამიტომ კი არ იზოლაცია რამდენად აღელვებს თუ შეიძლება, იმიტომ რომ თქვენ ვთქვით აი დაიჭირეს 9 და ისე არ მინდა გამომივიდეს თითქოს ვიძახი რომ ეს არაუშავს კიდე ერთხელ ხასუსო ან რაღაცა გავაფერმკრთალო ამის სიმძიმე. არა, უბრალოდ თქვა რომ ჩვენი ამოცანა არის რომ ვაჩვენოთ რომ ეს ვერცლის ჩვენს განწყობას. იმიტომ რომ თუ ეს ასე არ არის, მაშინ მიუღწევიათ თავისი ამოცანისთვის. მივხვდით ხო რასაც ვიზახი. ამიტომ ვარ ხოლმე სკეპტიკური, როცა ხდება პოლიტიკოსების მხრიდან ჟურნალისტებს შეუულიათ ეს თელაპარაკი რომ უკვე ბელორუსი ვართ, მორჩა ყველაფერი, ამის მერე აღარ არსებობს ზღვარი უარესობის ყოველთვის არსებობს. კანონები შეიძლება ვართ ბატონო კიკა. არა შეიძლება, მაგრამ რას მაძლევს ეს ანალიზი? შეიძლება ვიღაც ანალიტიკოსთვის საინტერესო იყოს. ხალხის განწყობებს თქვენ ახსენით ხო? არა, ჩვენთვის თავარია ვთქვათ რომ თქვენი კითხვაც იყო ხო რომ ამბობენ რომ მე არ ვიცი გივიმ რა უპასუხა რომ საქართველოს ბელორუსი არ არისო. ანუ აქაც ორივე უკიდურესობა თქმა რომ რაღაცა გარანტირებული გაქვს რომ არ იქნები და უბრალოდ მიშვება ეს უპასუხისგებლობაა, იმიტომ რომ თავისუფლებას მაგრამ ბელორუსის მსგავს საერთაშორისო რეაქციები და მეორე არა იცით ეს არის ამოცანა ხო და წმენა რომ ამას არ დაუშვებთ და ეგ სწორია. ოღონდ ბუნებრივია ეს თუ გადაიზარდა იმაში რომ თქვა რომ ფეხზე შეგიძლია გადადო და არ მოხდებაო, ეგ უპასუხისგებლობაა. ხალხის განწყობებზე როდესაც ვლაპარაკობთ, წაღან ყობახიძის განცხადება გაიხსენეთ და მე კიდევ რატომღაც ვიგულისხმე რომ გოგა ხაინდრავას განცხადება შეიძლება გეგულისხმეთ. მინდა მთავრობას მივმართო და დავამთავროთ ეს ლაპარაკი რომ ჩვენ ევროკავშირში შევალთ 2030 წელს ან იარსებებს ევროკავშირი ან არა ჩვენი გზა გვაქვს. რას აგუებენ საზოგადოებას და ეს თუ შეიძლება გახდეს ზოგიერთის გამოფხიზნების ახალი არ არის. ეს იყო უბრალოდ ხაინდრავამ ცოტა ხნის წინ თქვა, თორე ეს მათ პროპაგანდის მანქანას თუ ნახავთ, იქ სტრატეგიული სიღრმე აქვს. ყავთ ღია, ანუ რიტორიკულადაც ღია პუტინისტები, რომ საერთოდ რუსული ბაზები უნდა იყოს აქ, ხო ვიცით და ხო ეგ არის ჩვენ ახლა ეს არის ჩვენ აბა იქითკენ გახსნილია ეს ევროპა და ესე ვიქნებით დაცული სხვანაირად გავნადგურდებით. და მე თვითონ რომ ვითომ უფრო ცენტრში გამოჩნდნენ, აქედან ეს განცხადებებიც არის ამავე გზავნილის ნაწილია, რომ ხო უნდა შეგვაგულოს რომ სუვერენიტეტი ვერ გვექნება.
ეს არის ხო? როდის იტყვის ახლა მთავრობის წარმომადგენელი ლიგის და რომ ევროკავშირი დამთავრებულია ჩვენთან, ეს ხო არის ევროკავშირი არა, აი აქაც მინდა რომ ოცნების სახელმწიფოებრივი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისინი ცდილობენ თქვა, რომ იცი ევროკავშირა ტაქტიკური საკითხებია და არა, ეს ასე არ არის. დასავლური ცივილიზაციის ნაწილად ყოფნა ამ სამყაროს ნაწილობა ევროკავშირისკენ სულა გეოპოლიტიკურად. როგორი კრიტიკულიც არ უნდა იყოს, ვინმე თქვა ევროკავშირის რაღაც ასპექტის მიმართ, ხო? რა კრიტიკაც ევროპაშიც ისმის შიგნით. ეგ სხვა დისკუსია. ამ კურსზე უარის თქმა არის სახელმწიფოებრიობაზე და დამოუკიდებლობაზე უარის თქმა. ეს არ უნდა უთქმის წინ. ხო, არა, ჩვენთვის ნოემბერში გაკეთდა განცხადება კობახიძის მხრიდან. ეს იგივე განცხადებაა ჩვენ. დიახ, მაგას ვიძახი სწორედ და ჩვენ აქ ევროკავშირზე კი არ უნდა გქონდეს მხოლოდ აქცენტი. სახელმწიფოებრიობაზე მთლიანად. ეს იმიტომ რომ არის მოქალაქეების ნაწილი, რომელიც იძახის რომ აი ტაქტიკურად ეს არის ჩემი კითხვა. სიმტკიცეს, წმენას და გაგრძელებას პროტესტის. ხო, ეს ძალიან ზოგადია. აი მაგალითად ჩვენ ახლა რამე იცით? კი, აი კონკრეტულად საერთაშორისო კონტექსტზე მაინტერესებს. ჩვენ ახლა იმ პირობებში ვართ, როცა ქართულ ოცნებას აქვს ინტერესი, ან ქართულ ოცნებაზე აქვს გავლენა საერთაშორისო კრიტიკას ან მოწოდებებს? იზოლაციას, როგორ არა? აი რატო არის რომ დააკვირდით ხელი დაუქნიაო ტრამპმა ზეიმი რო ქონდათ, გახსოვთ? ყაველაშვილს. ეს ისი, ბატონო? ყაველაშვილს, ხო. რა, რატო აქვს რომ აი დელჩი შეხვდა, გავიმარჯვეთ? ეს საიდან მოდის, როგორ ფიქრობთ? ეს რიტორიკული კითხვა თქვენ ჩაჭრა კი არ მინდა. ანუ ამით გამიდა რომ ამათ კი არა, არა, ტენდენცია ის არის რომ ეს წნეხი საერთაშორისო ჩვენი პარტნიორებისგან ჩვენი ეროვნული ინტერესია რომ გაგრძელდეს და გაღრმავდეს. და რაც შეიძლება მეტი ტკივილი მიიღონ და დაჩნდნენ იზოლირებულები. თქვენ ფიქრობთ რომ ჯერ კიდევ აქვს საერთაშორისო პარტნიორების კრიტიკას გავლენა ქართული ოცნების ქმედებებზე? არა, გავლენა აქვს იმაზე რა მოხდება ქვეყანაში. არა, ქართულ ოცნებაზე გავლენა აქვს? არა, საზოგადოების წინააღმდეგობის გაძლიერებაზე აქვს გავლენა. ჩვენ საზოგადოებას აქვს მთავრობა. არა, მთავრობა წნეხს გრძნობს, როცა დასავლეთი აკრიტიკებს. რა თქმა უნდა, მაგ წნეხს გრძნობს და უნდა ამის გარღვევა, იმიტომ რომ ძალოფლების შენარჩუნების მისი ერთ-ერთი გზა არის ჩვენება იმისი, რომ შეუძლია ამის მოგვარება. ხო, აი რატო ქონა მთელი კამპანია, რომ აი ტრამპი მოვა და დავლაგდებით. როგორ ფიქრობთ? იმიტომ რომ მუდმივად ჭირდებათ საზოგადოების რაღაც ნაწილის მაინც შეცდომას შეყვანა. ეს ფანჯარა შეიძლება ვიწროვდებოდეს ას დრო გავა, მაგრამ ჩვენი ამოცანაა რომ ამ დავიწროვებისას ეს ბუნდოვანება რაც შეიძლება ნაკლები იყოს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ივანიშვილის რეჟიმი ამას იყენებდა. პირდაპირ ამბობენ, ყველა თავის ქვეყანას მიხედოს, ჩვენი სუვერენიტეტი გვაქვს, არავინ ჭკუა არ გვასწავლოს. ხო, და ამიტომ არ უნდა იყოს იზოლაცია დასავლეთიდან. თქვენ რაც ხორპლის პოზიციიდან გამოდიხართ, წუხვარ ძალიან აქედან გავდირართ. ჩვენ რომ ყველა ინტერესი მაყურებლის ყველა ინტერესი დავაყენოთ. მე ამ შემთხვევაში ყველაზე სკეპტიკოსისაც კი. დღეს ბრიტანეთის ელჩი შეხვდა მაკა ბოჭორეშვილი და ცალმხრივად რა ინფორმაციაც გავიგეთ საგარეო საქმეთა სამინისტროდან, რომ იყო ერთგვარი წუხილი გამოთქმული, რომ სანქციები ურთიერთობებსაფუჭებს. აი, რამეს ნიშნავს, რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ეს რეპრესიებიც, ეს განცხადებებიც, ეს მიწვევაც რომ ფეხებზე ვკიდია. არის სწორედ იმიტომ, რომ მათთვის ეს არის პრობლემა. თქვენ თუ მეკითხებით, ეს არის თუ არა საკმარისი იმისთვის, რომ შეიცვალონ? არა. ოღონდ პრობლემა რახან არის, უნდა გაუღრმაოთ ეს პრობლემა. თუ რა ამ პრობლემის გაღრმავა მათ დააშობინებს მეტ შეცდომას და მეტ ეროზიას გამოიწვევს მათ რიგებშიც. თუ მათ ეს პრობლემა აქვთ, მათი მომხრეების და იმ ხალხის ნაწილშიც, ვინც არ ემხრობა ჯერ პროტესტს. და ჩვენი ამოცანა არის რომ ყველა ეს მოქალაქე იქნას მოტივირებული და დავანახოთ სიმართლე, რომ ამ რეჟიმის ჩამოცილების გარდა სხვა ტიპის ნორმალიზაცია არის შეუძლებელი. ანუ იმიტომ ადამიანებს დიდ ნაწილს, რომლებიც პატრიოტებიც არიან, მაგრამ არ არიან მაღალი ინფორმირების პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით, ან აქვს სხვა პრობლემები, ან ჩემი აზრით აქვს სტარი წარმოდგენები, ეშინიათ ცვლილების და უნდათ სიმშვიდე. და ჩვენი ამოცანაა რომ ვაჩვენოთ, რომ ამ რეჟიმს არ ძალუც არც საერთაშორისო ასპარეზზე და რაც თავარი არც ქვეყნის შიგნით ნორმალური ვითარების შექმნა და რომ ეს რეპრესიები მხოლოდ აღრმავებს ამ ოფსკრულს მასსა და საზოგადოებას შორის ეს ჩვენ გვჭირდება იმისთვის რომ რაც შეიძლება მალე მათ პოლიტიკურად წერტილი დაუსვათ თუ ჩვენ გვექნება განცდა იმისი რომ არაფერი არ მოქმედებს არაფერს აზრი არ აქვს ეს ეხმარება მათ იმიტომ რომ შეუძლებელი არის ამ განწყობით მოტივირება საკუთარი თავის მე სხვებს კი არ ვარ იგივე თქვა. ჩემი თავი ინტერესი ამ გადაცემაში არის ბატონო გიგალო ძალიან ცუდადაც რო იყოს საქმე. რომელიც უიმედოდ არის მაგალითად ამ შემთხვევაში თქვენი დახმარებით დავარწმუნოთ იმაში რომ მე არ მაქვს ამბიცია რომ ჩემი დახმარება არის. არა ნებისმიერ ჩვენი რესპონდენტი. მე მგონია რომ მინდა ცოტა დამაბნეველია ხოლმე, როდესაც ლაპარაკი არის ერთის მხრივ იზოლაციაზე, სანქციებზე, სანქციების მოლოდინზე ბრიტანეთიდან მათ
შორის აი დღეს რომ შედგა შეხვედრა და მაკაბოჭორიშვილი იჯდა ელჩის გვერდით, მანამდე ფოტოებიც გაავრცელეს და ცალმხრივად ინფორმაცია, რომ რაღაც ხდება, აი პროცესი დაიძრა, თითქოს ყინული გადნა. არა, არ ყინულია ნოდლანა. აწუხეთ. თავის პროპაგანდას ხო ასე ამუშავებს? არა, კი, მაგრამ მე როგორც თქვენ თვითონ ბრძანეთ, იქვე იძახიან რომ ყველაფერი ფეხზე ვკიდეაო. ავტორიტარული რეჟიმების პუტინის ნაირსაც, როგორც ხარისხით სხვაგან არის კიდე, ახასიათებს რომ ურთიერთ გამომრიცხავი შეუძლია რომ იყვნენ. ხო, ერთი ავტორისთვის ერთ რამეს იტყვის, მეორეს არაღიარების და არალეგიტიმაციის პოლიტიკა არის მყარი. ამ ეტაპზე ასე უყურებთ პროცესს. ისე თქვენ იმათ იმაზე, ჩემი ამოცანაა რომ უთხრა მაყურებლებს რომ ამ ხელისუფლებით საქართველოს ეროვნულ ამოცანებს ვერ გადაჭრია. ეს არის მთავარი. იმის და მიუხედავად, როდის გადაიდგმება კიდევ უფრო მკაცრი ნაბიჯები თავისუფალი სამყაროსგან და რა თქმა უნდა თქვენ კითხოს რომ დაუბრუნდე, ჩვენი ამოცანაა რომ ეს პოლიტიკა იყოს მკაფიო, რომ ეს ბოლის დაყენების საშუალება ნაკლები კონდეს ამ რეჟიმს, რასაც წლების განმავლობაში მეტნაკლებად წარმატებით იყენებდა. ხო, რომ ეს ესეცულად არ არის. ხო, კანდიდატის სტატუსი მიიღეს და იზეიმეს და თქვენს რომ აი ნახე ჩვენ ვაღწევთ ამას. ოღონდ ეხლა ეგ ვითარება აღარ არის, ეს რუბიკონი კიდე ერთი გადალახული აქვს და ჩვენი ამოცანა და ყველა ჩვენი კომუნიკაციისას არც უმალავთ ჩვენ ყველგან ჩვენ გვინდა ვანახოთ რომ საქართველოს საზოგადოების და თავისუფალი სამყაროს ინტერესია უსაფრთხოების სფეროში გეოპოლიტიკურად, მორალურად ამ რეჟიმის აქ ჩამოცილება ძალაუფლებიდან. პირველ რიგში ჩვენი ეროვნული ინტერესი არის, მაგრამ ჩვენი ამოცანაა ჩვენი პარტნიორებისთვის ჩვენება, იმიტომ რომ ჩვენ საფრთხე რა გვაქვს ამ რეჟიმის პირობებში მათ შორის, რომ ამ შეფასების პაკეტში და ეს მათ აწყოთ მოხდეს ასე ვთქვათ, მესამე საერთოდ ფეხებზე დაკიდება, რომ აი ესეთი აქ სიტუაცია და არის. ხო, ეგ არის კიდე ერთი ღალატის ტოლფასის აქციელი. ამიტომ ვიძახი ხოლმე მე რომ არა მარტო მე რომ ასეთ პირობებში, ამ ისტორიულ საფრთხეების პირობებში და შესაძლებლობების რაც დღეს გვაქვს, ისეთი რეჟიმის ყოლა, რომელიც არ აქტიურობს თავისუფალ სამყაროში, უკვე ღალატის ტოლფასია. ანუ ზეაქტიური უნდა იყოს, რომ საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების საკითხები წინ წამოწევს. და იყო რომ დღეს წესრიგში არ ყოფილიყო საერთოდ საკითხი. მაგაშია საქმე და ეგ უკვე ღალატი არათუ დაპირისპირება, რასაც ახლა ვხედავთ და ამ კონფლიქტის შესვლა, რომ ამაზე დიდი საფრთხე ჩვენთვის მშვიდობის თვალსაზრისით და სახელმწიფოებრიობის, თუ შენ დაპირისპირებული ხარ თავისუფალ სამყაროსთან და პარტნიორი არ ყავს, ეს არის რეჟიმი, რომელსაც პარტნიორი არ ყავს. ის ჟესტები, რაც ახლა უნგრეთის პრემიერთან დაკავშირებით აკეთებენ, რომელსაც თავისი პროპაგანდისტული ამოცანები აქვს და ეს ერთ-ერთი ჭანჭიკია მის პროპაგანდაში, და სტარში და საზიანოში. ჩემი აზრით, ევროპული უსაფრთხოებისთვის ეს არის პარტნიორი, ის ცალკე ვერც ძალას წარმოადგენს, ანუ შეერთებული შტატები, ევროპა, გაერთიანებული სამეფო, დიდი ბრიტანეთი, ანუ აქ ყველგან გზები აქვს მოჭრილი. ანუ როგორ შეიძლება მაყურებელი ვიყურებს ყველას უნდა ვთქვათ, როგორ შეიძლება ჩვენ ამ ვითარებაში მივანდოთ ძალაუფლების ხელში ყოლა იმ ადამიანს და იმ პოლიტიკურ არაობებს მის გარშემო, ვინც ასე მარტო გტოვებს. ეს არის მთავარი, რაც უნდა გავაგებინოთ, რაც შეიძლება მეტ მოქალაქეს და თქვენ ისევ კითხოს რომ დაუბრუნდეთ ამით მორჩები, ვიცი რომ გამიგრძელდა. რომ როგორი რთული ვითარებაც არ უნდა იყოს, ჩვენ ალტერნატივა იმისი, რომ გავაგრძელოთ ამ პოლიტიკურად რტყმა ამ რეჟიმზე, რომ ვაჩვენოთ, რომ ვერ ტეხავენ საზოგადოებას და ეროზიის გამოწვევა შიგნით მათი ნერვოზი, რასაც ვხედავთ და გარწმუნებთ, რომ ძალიან დაძაბულები არიან და ეს ავადმყოფური პოლიტიკურად ნაბიჯები ამით არის გამოწვეული, უნდა გავაგრძელოთ და გავაღრმავოთ. და დიახ, ზოგჯერ წვეთ კეთება რაღაც საჭირო, ზოგჯერ არ ვითარება, როცა მოხდება პროტესტის აფეთქება. ოღონდ ამ მომენტისთვის შეუძლია ვიყოთ მზად და აქ კი პოლიტიკური პარტიების როლი შემოდის და პოლიტიკური პარტიები ძალიან სუსტები ვიყავით და ჯერ კიდევ ვართ ჩვენი გავლენით ამ პროცესში, კურსის ერთიანობის თანმიმდევრულობის, მაგრამ მე მგონი რომ მაინც არის შანსი ახლა ამ პრეზიდენტის პლატფორმის ქვეშ საერთო პოზიციების შეჯერების, მათ შორის თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით იმედი მაქვს. რამე ახალი ინფორმაცია გაქვს? არა მაქვს, მაგრამ იმედი მაქვს და ამოცანა მაქვს, რომ მოხდეს შეჯერება პოზიციის ამ ტაქტიკურად ამ ფარსის ბოიკოტირებისა სპექტრის მიერ. ჩემი აზრით ეს არის ერთადერთი სწორი გზა ამ მიმართულებით და გაგრძელება პროტესტის და გაგრძელება პოლიტიკური პარტიების მხრიდან ძალების მოკრეფის, მხარდაჭერის ზრდის თვალსაზრისით, მეტი რწმენის მქონე ადამიანის პოლიტიკურ ძალებთან მიბმის თვალსაზრისით, ამ პროტესტში მონაწილე ადამიანებს საჯაროდ ჯერჯერობით საპირისპირო სურათი ჩანს. მამუკა ხანძარაძეც კი დაპატიმრებამდე რამდენიმე წუთით ადრე ამბობდა, რომ არჩევნებში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. დღეს უკვე ალი კოელისაშვილმა მისი კოალიციის წარმომადგენელმა თქვა, მეც საბოლოოდ დავწმუნდი არჩევნები არის ერთადერთი გზაო. გახარია აპირებს უკვე გადაწყვეტილად არჩევნებში მონაწილეობას, გახარია უცხოეთშია ბატონო გიგა და არის ასეთი თეორია, რომ არც დაბრუნდება, რადგან სისხლის სამართლის საქმით მას 15 წლიანი პატიმრობა იმუქრება. ჩემი როგორც აქტიური მოქალაქეთა პოლიტიკის სამოცანაა, რაც მგონია რომ სწორი კურსი იყოს, ამის გარშემო შედგეს ერთიანობა. ასეთია პოზიცია არაერთი პოლიტიკური პარტიის, ხო თქვენ უნდა ჩამოთვალეთ, იქ არის ეს ყოყმანი მინიმუმ, ან შეიძლება პოზიცია აქვს გადაწყვეტილი ძალიან მცდარი, ჩემი აზრით, მაგრამ თვითონაც იძახია, რომ იცი რა დათქმებს აკეთებენ, ხო, რომ ერთიანობა არ მნიშვნელოვანი.
ამიტომ მე სარგებლობ ამ შესაძლებლობითაც და მათ იმ ადამიანებს, ვინც ამ პოლიტიკურ ძალაში არის, მინდა უთხრა, რომ ერთიანობა შესაძლებელი არის მხოლოდ ბოიკოტის გარშემო. ეხლა ეს არის რეალობა, ჩემი აზრით, ერთადერთი ბოიკოტი, რომელსაც ისინი დანებებად აღიქმავენ და ასე აფასებენ. ხო და არ არის დანებება, პირიქით ბოიკოტი და მზადება პროტესტის გაფართოებაში და პროტესტში ოპოზიციური პარტიების როლის ზრდისთვის და კამპანიის ჩატარება ამაზე არის ერთ-ერთი სწორი გზა, რომელთაც მივახცევთ იმ ამოცანას, რაც გვაქვს პოლიტპატრონების განთავისუფლებასთან ერთად, მთავრობის გადადგომა და ახალი საპარლამენტო არჩევნები. და არა თვითმმართველობის არჩევნები, სადაც ზარფხული იქნება. კი, და ამიტომ ის რომ ვერ მიაღწია რაღაც არ ნიშნავს, რომ მოთხოვნა უნდა შეცვალო. განხარეზე არ გსურთ ლაპარაკი, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არ მსურს, არ ვიცი და არის, მაგრამ თქვენი პოლიტიკური ალღო და გამოცდილება რას გეუბნებათ? მე ჩემ პოლიტიკური ალღო და გამოცდილება მეუბნება, რომ ბევრი სხვა კომენტატორისგან განსხვავებით მე საქართველოში. ჩემი პოლიტიკური ალღო და გამოცდილება მეუბნება, რომ ბევრი პოლიტიკური კომენტატორისგან განსხვავებით საქართველოში, როცა რაღაც არ იცი, უნდა თქვა, რომ არ ვიცი. და მეტი არაფერი. თქვენ ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსი ხართ და მადლობა. მადლობა. ეს არის გამოცდილი, უბრალოდ საღი აზრია. საღი აზრია. არ ვიცი. შექმნილი, ასე თქვა, არ ვიცი, ჩემთვის არ შეცვლის წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, უნდა გქონდეთ პასუხი ამ კითხვაზე, უბრალოდ არ გინდათ საუბარი. არა, მაქვს პასუხი, რომ როცა არ იცი რაღაც, უნდა თქვა, რომ არ ვიცი. და მე შემიძლია ვთქვა ის, რა უნდა იყოს ჩემი აზრით, მოქალაქეების ან პოლიტიკური პარტიის მისი ძალის თუ სხვების რეაქცია, იმის და მიუხედავად თუ რომელი პოლიტიკური ლიდერი რა გადაწყვეტილებას მიიღებს, საქართველოს განსაცდელი არ იცვლება და არც ამოცანა, ეს არის ამ რეჟიმის დამარცხება. თქვენ თუ მეკითხებით, დაეხმარება თუ არა ეს პროტესტს, არ მინდა არც ამაზე სპეკულირება, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცით ხო რა მოხდება. თუ ის მიიღებს რაღაც გადაწყვეტილებას, მე უფრო შეიძლება რომ შევაფასო, ეს გონია რომ კარგია თუ არა, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს, კიდევ ვიმეორებ და ეს ბევრჯერ გამომიყენებია ეს ანალოგია და შეიძლება რაღაც მობეს და ვინც მისმენს ხოლმე, მაგრამ არ ამგონია რომ ხშირად მისმენდნენ, რომ 40-ში სანამ ვართ, 9-ჯერაც რომ შეესწრებით თუ 100-ჯერაც ამოსვლას, თუ ვერ ამოდიხარ, თქმა რომ არ გამოდის და აღარ მინდა მცდელობაო, არის აბსურდი, ხო? უნდა გააგზელო მცდელობა. 40-დან ამოსვლა. ჩვენ ძალიან ღრმა 40-ში ვართ ივაშვილის რეჟიმის გამო და სანამ გვაქვს ძალა რომ ქუჩაში გავიდეთ რუსთაველზე საღამოთი და მსვლელობა მოვაწყოთ და ველაპარაკოთ ჩვენთან ამ მოქალაქეებს და მივაწოდოთ ის სიმართლე და ის არგუმენტები, რატოა შემოერთება ამ პროტესტთან აუცილებელი, რატოა დაუმორჩილებლობა ამ რეჟიმის აუცილებელი, რატო არის მათი არალეგიტიმურობის ხაზგასმა ყველგან აუცილებელი, იმის და მიუხედავად რა რეპრესიას მიმართავენ, ეს არის ჩვენი ამოცანა. ეს არის ჩვენი საზოგადოების ძალა და ამ ძალით ქართული საზოგადოება აუცილებლად გაიმარჯვებს. რამდენ თემაზე არ ვილაპარაკეთ და მაყურებელი მაინც წერს და მაინც რა საინტერესოა ამ ბოკერიას რატომ არ იჭერენო. რავი, ერთხელაც რომ მოხდება, მე ფეხბურთის გულშემატკივარი ვარ. თუ დამიბარებენ, წინასწარ მაქვს მოფიქრებული, ეს კაი ფილმია პოლიტიკა ხვიჩე რო თამაშობს, რომ არის თუ არა ეს ბილეთი რო იძახს, ხო? ნუ არა, თუ დამიბარებენ, ეს მინი ზეიმი მექნება. თუმცა ხუმრობა გვერდზე რო გადავდოთ, არო ეს რაღაცა ყალბი ჰეროიზმის ის არ მინდა რომ მქონდეს, ანუ ამოცანა ის კი არა რომ რაღაცა დაიჭიროთ. უბრალოდ აქ პრინციპული პოზიცია ამ კომისიაზე არ მისვლის თვალსაზრისით, ისევ ტაქტიკური შეიძლება შეაფასოს ვიღაცამ და მე არ ვამტყუნებ იმათ მოღალატებად არ ვთვლი რომ ვინც სხვანაირად თვლის და ვინც მივიდა. ხო, ბატონ გიანოდიას ქონა სწორი პოსტი ამაზე რაც ვნახე, ხო, რომ ტაქტიკური საკითხების ღალატად მონათლა არ შეიძლება. არჩევნებზეც არ ვიძახი, რომ მოღალატეა, ვინც შედის, უბრალოდ მცდარი მგონია და სწორი მგონია იგნორირება და სწორი მგონია ამ რეჟიმის დამარცხებისთვის ეხლა ამ მორალურ იზოლაციაში მათი ყოლა მანამ სანამ ვითარება არ გადაგვიტეხია, რაც უნდა მოვახერხოთ და როცა ვითარებას გადავტეხავთ, როგორც გადატეხა ეროვნულმა მოძრაობამ თავის დროზე ვითარება 1990 წელს და საბჭოთა რუსული კომუნისტური რეჟიმი დაამარცხა არჩევნებამდე და მე ამავე რეჟიმის დანიშნულ არჩევნებში იქნა მიღწეული ეს შედეგი. ოღონდ იქამდე ამ პროტესტი გაიზარდა იქამდე და ისეთი ვითარება შექმნა, რომ ფორმალურად პოსტებზე იყვნენ ყველა ეს მარიონეტული საბჭოთა რუსული რეჟიმის წარმომადგენლები, ხო? მაგრამ ვითარება იყო გადატეხილი. და ამ გადატეხვას სჭირდება ზრდა პროტესტის და სხვა შორის თუ ანალოგიები მოყავს, ადრეც ვისაუბრეთ ამაზე, ამ ტელევიზიის ეთერში თქვენ არიყავით, რომ მაინდა-მაინც ანალოგია თუ გვინდა ტაქტიკურად როდის გაამართლა ბოიკოტმა, ეს მაშინ იყო, მაშინ ეროვნულ მოძრაობამ პირველი არჩევნების ტაქტიკური თვითმმართველობის კი არა, საპარლამენტოს მოახდინა, სხვადასხვა თემებზე იყო დისკუსია რატომ და როგორ, მაგრამ მათ შორის ერთ-ერთი იყო თამაშის წესებიც. და შემდეგ ვითარების გარდატეხა ბოლომდე რო გაფორმდა, ზუსტად გამსახურდია ამ შეიცვალა პოზიცია კი არა, იმ არჩევნებზე მიიღო მონაწილეობა, ყველას არ მიუღიებდა და იმ არჩევნებზე ვალემაგიდის ლიდერობით და დანარჩენი ეროვნული მოძრაობის ხმებით, თუმცა ვალემაგიდა იყო ლოკომოტივი და ლიდერი ამ ყველაფრის,
მოხდა ისტორიული გარდატეხა საქართველოში. ესე იგი ძალიან სტატურად თქვენთან დაკავშირებით დასმულ კითხვას ისევ სხვა მიმართულებით რა უნდა უპასუხო? ბატონო გიგა. მაშინ დიპასუხეთ, მე მგონია რომ მათ გონიათ რომ მათ შორის ჩვენი მოგებართვის ძალიან მარტივად ავხსნით. ძალიან სიხისტისთვის, მაგრამ თქვენი ყავით ერთ-ერთი პოლიტიკური საფრთხობელა ქართული ოცნებისთვის, როცა სისხლიან 9 წელზე ლაპარაკობდნენ. ხო, გიგა ბოკერია ყოველთვის ნომერ პირველი იყო სიაში სააკაშვილთან ერთად. მე ვითხოვდი რომ პირველი ვეხსენებით, მაგრამ ზოგჯერ არ ახსენებენ. ეს პოლიტიკური საფრთხობელა ბოდიში მართლა, მაგრამ ამას ხშირად იყენებენ ამებითაც. რანერად აღმოჩნდა წულუკიანის ინტერესის მიღმა. და აი რა პასუხი უნდა გაგცეთ? არის სამი ვერსია. ერთი არის ცილისწავება, რომ რეჟიმთან შეკრული ხარ, რასაც მიმართავენ ჩვენი ოპონენტები ამაზე დაგნობით და ამაზე უკვე მოგახსენეთ, ჩემს კი არ ნებისმიერ ადამიანის მიმართ უსინდისობა არის რეჟიმის საქციელის გამო მის რეპუტაციის შელახვა. ხო, იგივე ლოგიკაა, რომ ვისაც სანამ ვიღაცას დაიჭერდნენ და პოლიტიკური ლიდერები, რომელიც დღეს პოლიტპატიმრები იყვნენ, იყო პერიოდი, რომ არ იყვნენ პატიმრები. მანამდე რომ ესეთ ხო, რომ აქამდე რატო არ დაგიჭირეს? იგივეა ეს ლოგიკა და ეს ლოგიკა არის ცილისწავების და ალახისროლის და აი ქოცური პოლიტიკური სტანდარტის დაწესების, ხო? მეორე ვერსიაა, რომ გონია რომ deep state-ის უკანდგევარ ძლევა მოსილი ვარ, მე მაწყობს ბოლომდე დამაჯერებელიც არ არის და არა, deep state-ის უკანდგევარ, ჩვენ მართავთ deep state-ს. და მესამე ვერსია არის, რომ არ მივაჩნივართ საკმარისად სახიფათო. ხო? ეხლა ამ ვერსიიდან ამ ბოდიში უნდა სლენგი ვიხმარო, აქამდეც ვიხმარე ეს და სხვა არ მომდის. ამ შიგნაკრავ ადამიანთან მიმართებაში, ხო? რომ სულელი არ არის, მაგრამ შიგნაკრავი ნამდვილად არის, ხო? რა შეთქმულების თეორიებს რო ჯერა, ეგ ვიცით საჯაროდ, ხო? ბევრი იმდა. აქედან რა ვერსია და რა კომბინაცია ამ ორი ფაქტორის, ხო? პირველ ფაქტორს გამორიცხავ. ალბათ არ გიკვირთ, ხო? იმ ბრალდებას, ცილისწავებას. არ ვიცი. და რაში მიმიყვანს ამაზე სპეკულირება. და ამიტომ თუ გადაწყვიტავ რომ დამიბარონ ხვალ, ეს ყველაზე მარტივი გამოსავალი იქნება ამ ვითარებიდან. ნახოთ მიიღებთ თუ არა ბილეთს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ამ თემაზე არც ხუმრობა ღირს და მარჩილობა მithumedes შეიძლება ყველაფერზე სწორი ფორმით. ხო, რაც შეგვიძლია ჩამოგართოთ არის ის, რომ თუ დაგიბარებენ ან დაჭერის წინა საღამო იქნება, ჩვენ უნდა მოგცეთ ინტერვიუ. აი რომ საქმიანი ტრადიცია გვაქვს. საქმიანი ჭრილს გადავიყვანოთ. მარტივი დაპირება. ბატონო და ერთსაც ვიტყვი რომ ყველა ვინც დააკავეს და ვის დააკავებასაც აპირებენ აგერ ხვალ გივით არ გამადის ყველა ადამიანს ჰქონდა შანსი რომ ქვეყანა ან დაეტოვებინა ან სხვა არჩევანი გაეკეთებინა ყოველ შემთხვევაში და თავი არ გაემეტებინა საციხოთ, მაგრამ ამ ადამიანებმა გააკეთეს ის რაც გააკეთეს და შესაბამისად ამ ეთერიდანაც ყველა ერთადერთი სწორი არჩევანი არის ვისაც რეჟიმი ნამდვილად პოლიტიკური ნიშნის დევნის უნდა გამოვუცხადოთ ზოგადად. და ჩემი აზრით სწორი არის ეს პრაგმატულადაც და მორალურადაც. აქ არ არის საქმე, მე კიდევ თქვენ არ მინდა ისევ ტალახისროლ იმით სხვანაირად გადაწყვიტავს, მაგრამ შეცდომა მგონია იმათგან, ვინც მივიდნენ და არა იმიტომ, რომ შეიძლება ზოგჯერ ავტორიტარულ და ამ ტიპის რეჟიმთან ფორმალურ შეხებაში შეხვიდე, ხო, რაღაცები სასამართლოზე ზოგი მიდის, ზოგი არ მიდის. ეს კომისია თავიდანვე იყო აი გამოვლინება ცინიზმის, ხო? ის რომ იმ წინა ხელისუფლებასთან საერთოდ კავშირში არ მყოფი ხალხი დაიჭირეს და მე არ დაუბარები ვარ კიდე ერთი გამოვლინება და პირიქით უნდა გამოვიყენოთ, მე ვიყენებ ხოლმე და სადაც მე კამათებიან სოციალურ მედიაში ამ რეჟიმის მომხრეები ვეუბნები რომ თქვენ დაგცინით. ხო, ანუ აბსურდულობას აჩვენებს და ლოგიკა რო არ აქვს. მაგრამ თან იყო ამასთან გამოვლინება იმისი როგორი გახსნილია ეს რეჟიმი რომ სახელმწიფოებრივების სტარტმევის პარალელურად ცდილობს რომ ამ მეთოდით საზოგადოების ნაწილს თავგზა აუბნიოს და თქვას რომ თითქოს აქ რაღაცა მართლა წინა ხელისუფლების ლეგიტიმური კრიტიკის თუ ვიღაც საზრით დანაშაულების გამოძიება ხდება. ამიტომ არ შეიძლება მათთან გაკარება, გარდა იმისა, რომ ეს პარლამენტი იმ მეთოდებით ჩატარებული არჩევნებით არასამართლიანი და არათავისუფლად არის არალეგიტიმური და ესეც პრინციპული პოზიციაა და მე მგონია, რომ ამ რეჟიმმა ის წითელი ხაზებით გადაკვეთა დიდი ხანია, როდესაც შეიძლება მცდელობა გქონოდა რაც რაციონალური იყო და სხვა პოლიტიკურ ძალებს სხვა ეტაპზე ტაქტიკურად სხვა მიაჩნდა, როცა აი რაღაც ნორმალიზაციის ცდელობა გასაგები იქნებოდა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. შეუულებელია ნორმალიზაცია ქვეყნის სახელმწიფოების შენარჩუნებასთან ერთად, თუ ივანიშვილს აქვს ის ძალაუფლება, რაც აქვს. ეს არის ჩვენი ქვეყნის იმის და მიუხედავად ადამიანები, ვინც ახლა გვისმენს, რა პოლიტიკური სიმპათიის არიან, წარსულს აი ამ კომისიის სამიზნეს როგორ აფასებენ, მე და ჩემზე ბევრად უფრო ნაკლებად წინააღმდეგობრივ საფრთხობელებს როგორც თქვენ ბრძანეთ, ხო? ამას ეს ყველაფერი არის მეასე ხარისხოვანი იმასთან შედარებით, რასაც საფრთხეს უქმნის ივანიშვილი. რაც არის საუკუნეების და მონაპოვარი ბრძოლის და მსხვერპლის და ისტორიული შანსის, რომელიც გამოვიყენეთ, როცა ბოროტების იმპერია საბჭოთა დაინგრა და ამის ხელიდან რომ ეს უნდა რომ ხელიდან გაგვაშობინოს და თაობები გაწიროს რეპრესიის, მსხვერპლის და საქართველოს უზარმაზარი სისხლისღვრიის და უზარმაზარი ტრაგედიისთვის.
ამას უპირისპირდებით. ეს ბევრად უფრო დიდი რამეა, ვიდრე პოლიტიკური დევნა, თუნდაც ცალკეული ფიგურების ისევ არ ვამცრობ მათ და ჩემზე ესეთ ლაპარაკიც არ არის. და ამიტომ უნდა გავიმარჯვოთ აუცილებლად ამ ბოროტებასთან ბრძოლაში. დიდი მადლობა.